Trenerul Sudama politicuri ganzhade pe bitidaiți cu Eurocomisiei scade scotileba de polarizația, rusaulis gamzir se gamartului acția opoziției zgegmebida de oligarchizația, esari sisteme biromlepzet deputate macore trebuie să domate dar bași gamahules. Martul Magund Machide Vertolah Nișnerom Eurocomisiam s-a cartolos Europului perspectiva aghiere rați istoriului gadeț scotileba. Acția organize bulico im halchis, romeli țari zalean gabraze bulit cuenze. Ale bistula sucui azri agaraks. Jobia echla daitot, im dre bistula sanam tkuen harti seu heli suplebashi. Im tower punct miakciet, urad reba romlisat, geshinia de oligarchizaciis, punctis realura ce srulebit, auzileblat eskuen ana gahteba, europis rulopulebiani ca ușiris ceuri. Opoziția am documentis camu cu nebidan, iruelibets utepsi. Argov da, am punct stat gem de argos, uheșat, polarizații și scheb, Eurocomisii, moțo de bas. Irta de arti punctis, se sluleba evaluabă opoziția asta, hedat romi masați, ara sluleb se sarismati damu ghide buleba, a chedan șansa ne-a gargat rom, sinam duleși, mat Europa s-a tot arundat, mat au ca birispiro, xa țina de șentua și iertina bismainska de gautrina de conda, de polarizații, mimartule, bitimi satui srom, polarizația, șemțirdes. Păcănașii s-a ceruat minimum lexiconul din amoi gătește situații rogoritare și magalitate. Prorusul e foarte supleba, putinistul e foarte supleba. Lexiconul din amoi gătește datele ba, rigarele șarcele de așteptare. Gusnele acțiunea se conas muzrau bista, sirtulias anumisia xagazule putismier organizabile. Teșico damate bit magaxenept. Pagorianis kegmișe matgrele nazele. Cel mai mare vikatul a condat pagorianis agrebis monatile. Smat condat ratom gat. Sazgade ba mituna da interesest. Ratom gat molodine. Rom auzileba turcoganas menicheba da candidati status de sakartvelos ara, es saidan gatsina saritsodnen, amas unda moqolo da shemdeg aktsiebi areoloba da bolo tsertili am gegmis aris omi, es gegma tsalashia, tumtsa chven aravis mevsent bunebruia am gegmis axsulebis sashvelebas. Am shegrebaze gamovida sazgodeba, romasats unda Europa da rogorc mogexenebat Europa unda bevrad mets. Gushin didi khani itmines aktsiis organizatoreba ისინი არ აღშერებდნენ პოლიტიკურ გზავნილებს იმისათვის რომ ხალხი არ დაშლოდათ, მაგრამ ბოლოს მაინც გაახმოვანეს ბაგურიანის გეგმა. Მე პირდაპირ გეტყვით რომ სააკაშვილის და თიღმელაშვილის წასალი კი ქვეყანა ჩვენ არ გვაქვს და ბოლო თემა მოკლედ შევეხები. Ეს არის დეოლიგარქიზაცია. უკრაინაში ამ თემაზე არის მიღებული კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ. Და ამ კანონის მიხედვით ეს რომ იყო საქართველოში მოქმედი ორივე პარტიის ლიდერები იქნებოდნენ აღიარებული ოლიგარქებად. ესენი არიან ლელოში ხაზარაძე ჯაფარიძე და ესენი არიან ნაცმოძრაობაში სააკაშვილი კეზერაშვილი. Ასე რომ ოლიგარქები მოიკითხეთ თქვენგან, თქვენსკენ და მოემზადეთ დეოლიგარქიზაციისთვის. გამოვიდნენ იმიტომ, რომ მობეზრდათ თქვენი ტყუილების მოსმენა. თითქოს გეოგრაფია უშლის ხელს ჩვენს ქვეყანას იმისთვის, რომ ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღოს. Შემი სიტყვა, ბევრად მეტი ადამიანი გამოვა ქუჩაში. წალეკავს საქართველოს ქუჩებს ასობით ათასი ჩვენი თანამოქალაქე. თქვენ ახართ უსამშობლო ხალხი, რომლებისთვისაც ყველაზე მთავარი არის ის, რაც გიხდით ბიძინა ივანიშვილი და არა ეს ქვეყანა. ხალბატონი ანიციტლიძე პატარაა და ალბათ არ ახსოვს უსამშობლო სიტყვას, როცა ახსენებს, ვინებრძოდა ამ სიტყვას. მიხეილ სააკაშვილი და მისი გუნდი იყვნენ ისინი, როცა ხელისუფლების სათავეში იყვნენ, ვინც ამბობდნენ, რომ სამშობლოს ხსენებაც კი სიტყვა სამშობლოსი არის ჩამორჩენილობა. ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ სახელმწიფო ინსტიტუტებზე. მინდოდა დამეწყო საქართველოს კონსტიტუციის ერთი თავი. აქ წერია: კონსტიტუციურმა ორგანოებმა თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში მიიღონ ყველა ზომა ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. Ეს არის მუხლი, რომელსაც ხმამისა ერთადერთმა პარტიამ და ეს ერთადერთი პარტია არის ქართული ოცნება. Ეს არის მუხლი, რომელსაც ბოიკოტი გამოუცხადა და ხმამისა მაშინდელმა ქართულმა ოპოზიციამ პოლარიზაციის შემცირებასთან დაკავშირებით გუშინდელი მიტინგზეც გამოსვლელების და მანამდე რაც განცხადებების გაკეთდა არის აბსოლუტურად საწინააღმდეგო იმისი, რასაც სწორედ ეს პირველი პუნქტი მოითხოვს. გიგი უგულავა, ხელისუფლება არალეგიტიმურია და სასწრაფოდ უნდა გადავაყენოთ. სააკაშვილი, ხელისუფლება გადადგეს და შექმნა ტექნიკური მთავრობა. ხაზარაძე, საქართველო უნდა მოემზადოს, ქართველი ხალხი უნდა მოემზადოს რიგ გარეშე არჩევნებისთვის. ჩერგოლეიშვილი, თამარი, მაიდანი დაიწყო 21 ნოემბერს და დასრულდა 22 თებერვალს. სამი თვე დასჭირდა და ჩვენს მაგდენი დაგჭირდება.
Tokeria, Maidani, dam, scorpli, arare, sasurul, magram, dam, reiți, că barul este auzilebeli, Mariam, Gishkariani, Gishkariani, Taurobis, gadat, guma, dahali, arceunibi, arie, tadardi, gamu, savali, Helma, Sakartolom, undobloba, gamu, uchada, am, heli, suclebas. Esiho, ușindeli, acțiism, tawarik, zaunili, heli, supleba. Romelmas daukarga kveqanas evropuli momavali unda tsavides. Natsion mozdraoba tsilobda ro es aktsia tavize gaeformebina tribunaze. Araushves artseti lideri kaurum akhalgazdeba. Baneri Misha Patimar Saakashvilze ro aitanes ukan chamoa bunzulebines ise. Baton Gotsiridzes umalavt etqoba am kadrebs an ragat svagan qavdat. Dia gushin tskhadat Uari getquat. Ar gaqt legitimatsia ro Europul gzaze iqot flagmanis rolshi. Ara batonobo, es sakartvelos mosakhleobis gadaqvetileba, romotsats martveli partia mkhars uchers, gwerchi dgas da konstitutsiashits ki es gazera. Sakartvelos imar tsaqenebuli is rats ari kriteriumebi, machoris aris ukrainistvis da machoris aris moldovistvis. Chven sakartvelos tavrobas gvak 11.9 punkti shesasrulebeli. Tkven gaqt 9 punkti. Ეს არის რომ რამენაირად ეს ღვარზლი ეს ბოღმა ეს შეურაცხყოფელი განცხადებები რამენაირად მოთოკოდდა გაჩუმდეთ და ვითანამშრომლოთ ნუხარ ჩასაფრებულის პოზიციიდან ორ ქვეყანას შორის არსებული მჭიდრო და ნაყოფიერი თანამშრომლობა ეკონომიკური და ბიზნეს ურთიერთობების გაღრმავება იყო კატარში ვიზიტით მყოფი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის და კატარის პრემიერ-მინისტრის და შინაგან საქმეთა მინისტრის შეიხ ხალიდ ბინ ხალიფა ბინ აბდულ აზიზ ალ-თანის შეხვედრის ძირითადი განსახილველი საკითხები Ospitalul servisebis შესყიდვების პოლიტიკა მეთოდოლოგიის დახვეწა არსებული გამოწვევები და მიღწევები ამ თემებზე იმშრელეს მსოფლიო ბანკის ორგანიზებით გამართულ კონფერენციაზე საერთაშორისო პარტნიორებმა, განაცხადა სამინისტროს ხელმძღვანელმა პირებმა და სექტორის წარმომადგენლებმა კონფერენცია ჯანდაცვის მინისტრმა გახსნა. Საქართველოს მთავრობის მიზანი უზრუნველყოს უნივერსალური ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის სერვისებზე საქართველოს ყველა მოქალაქისთვის თული მისაღწევი იქნება სისტემის ეფექტურობის გამჯობესების გარეშე. Პირველად ჯანდაცვის გაძლიერება დაამგზავრა ძვირადღირებული და არასაჭირო ჰოსპიტალიზაციის თავიდან აცილება, ასევე ფარმაცევტულ ბაზარზე გამჭვირვალობის და კონკურენციის გაზრდა, ჰოსპიტალური სერვისების ანაზღაურების იმგვარი მექანიზმების დანერგვა, რაც გაზრდის ხარის ეფექტურობას და გაამჯობესებს კლინიკურ გამოსავლებს, ეს ის მიმართულებებია, რაც ჯანდაცვის ახალი სტრატეგიის ფარგლებში ჩვენ უნდა შევასრულოთ. Იმედის მომცემია ის ფაქტი, რომ საქართველოს მთავრობა მოწოდებულია უზრუნველყოს მოსახლეობისთვის ხარისხიანი და ეფექტური მომსახურება. სამინისტროს მიერ დამტკიცებული ჯანმრთელობის ეროვნული სტრატეგია 2021-25 წლებში ეფუძნება მტკიცებულებებზე დაფუძნებულ პოლიტიკას და ითვალისწინებს სტრატეგიულ მიმართულებებს. მთლიანობაში ეს არის ყოვლის მომცველი სტრატეგია მრავალი არსებითი და ძირითადი ელემენტით. Თუ როგორ უნდა დაძლიოთ უთანასწორობა ჯანდაცვის სფეროში? DRG-ზე დაფუძნებული გადახდის სისტემა დაინერგება იმ მოლოდინით, რომ ზრდის ჯანმრთელობის დანახარჯების ეფექტურობას და მდგრადობას, თუმცა ამ მოლოდინების დაკმაყოფილება მოითხოვს DRG-ს ფრთხილად იმპლემენტაციას, დამატებით რეფორმებს და პროცესისა და პოლიტიკის საფუძვლიან განხილვას. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჰოსპიტალური სექტორი და ზოგადად ჯანდაცვის სფერო სხვა წარმომადგენელი კერძო სექტორი ჩართული იყოს ამ პროცესში, თან აქტიურად იყოს ჩართული და გათვალისწინებული იყოს სამედიცინო დაწესებულებების მოსაზრებები. აუცილებლად გათვალისწინებული იქნება კერძო სამედიცინო კლინიკებს და ზოგადად სამედიცინო დაწესებულებების მოსაზრებები და მხოლოდ მათთან ერთად იქნება მიღებული საბოლოო გადაწყვეტილებები, რაც ეხება DRG სისტემის დანერგვა საქართველოში. Ucrainis Moldovisa da Sakartvelos momavali Eurokavshirshi avideo mimartva Evropuli Sabchos prezidentma gaavtsela Sharmil Sheli ambobs rom kveqnebs Evropul gzaze pirobebis shesruleba mouzevt. Wilhelm Gerard რომ ახლა არის დრო აღიაროთ უკრაინის, მოლდოვის და საქართველოს ევროპული პერსპექტივა. Ამ ქვეყნების და მათი ხალხის მომავალი ევროკავშირშია. Უფრო სპეციფიკურად, ჩემი განზრახვაა, რომ ჩვენ გადავწყვეტთ კანდიდატის სტატუსის მინიჭებას უკრაინისთვის და მოლდოვისთვის. Ცხადია, ამ ქვეყნებს მოუწევთ პირობების შესრულება ევროპულ გზაზე, განსაკუთრებით კანონი უზენაესობის სფეროში და კორუფციასთან ბრძოლის კუთხით. Უკრაინელმა ხალხმა აირჩია თავისუფლება, დემოკრატია და ევროპული მომავალი, და ახლა ისინი იბრძვიან ამისთვის და ჩვენ
მათ გვერდით ვართ. მაშინ როდესაც ომი დაბრუნდა ევროპაში, ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ჩვენი სტაბილურობა და უსაფრთხოება არამხოლოდ ევროკავშირის შიგნით, არამედ სხვა ევროპელ პარტნიორებთან კონტინენტზე. ევროპული პოლიტიკური გაერთიანების იდეას შეუძლია თანამშრომლობის გაძლიერება და შეუძლია ევროპა უფრო უსაფრთხო და განვითარებული გახადოს. და ეს იდეა არაა გაფართოების შემნაცვლებელი. ჩვენ გავააქტიურებთ გაფართოების პროცესს დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებთან, რათა წინ წავწიოთ მათი ინტეგრაცია. დასავლეთ ბალკანეთი მნიშვნელოვანია ევროკავშირისთვის და ევროკავშირი მნიშვნელოვანია დასავლეთ ბალკანეთისთვის. მოძრაობა სირცხვილი ამასობრივი დაუმორჩილებლობისთვის ემზადება და ახალი სამოქალაქო მოძრაობა შინ ევროპისკენ იქნება. ახალი მოძრაობა პარლამენტის წინ გამართულ აქციაზე დაანონსდა, მოთხოვნებს კი ხელისუფლების მიმართ 24 ივნისის შემდეგ გაახმოვანებენ. 24 ივნის ევროკავშირი საქართველოსთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას გვამცნობს და ჩვენ ისევ აქ შევიკრიბებით. ეს იმისთვის, რომ ოლიგარქიული მართველობისკენ მიუმართოთ ჩვენი რისხვა. ახალი სახალხო მოძრაობა წამოაყენებს მოთხოვნებს ხელისუფლების წინაშე. შეუსრულებლობა განაპირობებს მასობრივ დაუმორჩილებლობას. იყო ევროპული გზის მხარდაჭერა და რა თქმა უნდა ამ გზის გარშემო გაერთიანდა ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრად მეტია რა თქმა უნდა იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც ხარს უჭერენ საქართველოს ევროპულ მომავალს. ეს არის საქართველოს მოსახლეობის 85%. რა თქმა უნდა ორგანიზატორების გეგმა არის და გათვლა კონკრეტული და ეს გეგმა შემუშავდა ბაკურიანში. ძალიან მარტივია ეს გეგმა, რატომღაც მათ იცოდნენ ერთადრე, რომ აიზამეც ორ ქვეყანას მიენიჭებდა კანდიდატის სტატუსს, ევროკავშირი და საქართველოს არა. რატყვა იყო, რომ ეს შექმნიდა გარკვეულ ემოციურ ფონს და ამას ეფუძნება გარკვეული არეულობის სცენარი, რომელიც დაანონსა უკვე წალეკვის, ასე ვთქვათ, სათაურით. დიღმელაშვილმა კიდევ ერთხელ გაემერა ფრასკვი უკვე, რომ სააკაშვილის და დიღმელაშვილის სასალები ამ ქვეყანაში არაფერი არ არის. ნაცების მიერ ორგანიზებულ აქციაზე იმდენი არანაცი და ევროპული იდეის მომხრე მივიდა, რომ აქციის ორგანიზატორებს თავისი ბელადის ავტომატურად უარყოფა მოუწიათ და საერთო თავგზენებიათ მიხეილ საარლაშვილს. ეგ იყო, რაც დაგვრჩა გუშნელი აქციიდან. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ეს იყო ბევრი პოლიტიკური შეხედულების, აბსოლუტურად აპოლიტიკური ადამიანებისგან შემდგარი, მათ შორის ნაცმოძრაობის მომხრეებისგან, მათ შორის დღეს უკვე აღარ გაგიკვირდებათ და ჩვენი მომხრეებისგანაც აღმოჩნდა შემდგარი აქცია, რომლებისთვისაც მთავარი მიზანი იყო დაფიქსირებულიყო ევროპის მიმართ მხარდაჭერა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა მითხოდა, რომ ამ აქციის ორგანიზატორები იყვნენ ნაცმოძრაობის და მისი ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები, რომლებმაც ვერ მოითმინეს და ეგრეთ წოდებული მანიფესტის სახით ბოლოს მაინც, ბოლომდე არ გამოჩნდნენ, მაგრამ ბოლოს მაინც გაახმოვანეს ბაკურიანის გეგმა და წალეკვით და დაუმორჩილებლობით დაემუქრნენ ამ ქვეყანას. წალეკვა და დაუმორჩილებლობა კი არა, ეხლა უნდა შეთანხმება, ისეთივე თანხმობა, როგორც გუშინ არაინტერესებდა იქ ბევრ ადამიანს, მისულ უამრავ ადამიანს, ვინ მისი მომხრეა და ვინ რა პოლიტიკურ მზამლებს თანხმოვანი, რომ ევროპა საქართველოს მომავალია. აი ასე უნდა შევთანხმდეთ, გავიმეორებ, ეს ქვეყანა არის შავი ხვრელი, ეს ქვეყანა არის ევროპული სახელმწიფო, ევროპული დემოკრატიის სახელმწიფო, რომელსაც უპირატესად ეკუთვნის ევროპული ოჯახის უფასოვანი წევრები. მშვიდობიანი აქცია იყო და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა ორგანიზატორებს, იმ ახალგაზრდებს, ასევე მინდა მადლობა უთხრა მათ არჩარიეს, რაც მე დამშრა შტაბის ცდილება შეიძლება ვწდები ბოლომდე იომეს იმისთვის, რომ ნაცმოძრაობას არ მისცემოდა მიკროფონი. ისინი გააძევეს, ისევე როგორც საქართველოს მოსახლეობა ყველა არჩევნებზე აძევებს რადიკალურ ოპოზიციას ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლებიდან, ზუსტად ასე მოიხსნენ. და შემდეგ ბოლოში მაინც ვერ მოითმინეს და მაინც გარკვეულმა ჯგუფებმა თქვეს, რომ აი ტექნიკური მთავრობა უნდა შევქმნათ, ჩვენ ეხლა დაუმორჩილებლობა და რაღაც. ეს არის კიდევ ერთხელ მცდელობა, რომ იმ სცენარის ნაწილი, ბაკურიანის სცენარი, რაც მათ ჰქონდათ, გახსოვთ თქვენ იმ უცხოელ სპეციალისტთან, რაც დაგეგმეს, გონიათ, რომ ეხლა აღასრულებენ, რომ ქაოსს და არეულობას გამოიწვევენ ქვეყანაში აი ამ საბაბით და შემდეგ უკვე რაღაც ხელისუფლებაში მოვლენ. კიდევ ერთხელ ამ არასდროს არ მიეცემათ ამ შესაძლებლობას. ხალხმა ძალიან გასაგებად აჩვენა თავისი ნება ყველას, ვისაც ამის დანახვა უნდოდა. ამ მანების დასანახად არც ოპოზიცია არ არის მზად, იმიტომ რომ რაც არ თქმა იმის არ საპირე და მოდი 24-ში გეტყვი, არის პირველი ნაბიჯი გადადგმული სისუსტისკენ, რომელსაც ადამიანებს
ცუდი მეხსიერება აქვთ, იმიტომ რომ სულ ასე ხდება აქციების დაშლა. იმისთვის რომ გინდათ მიიღოს სერიოზული შედეგები, ამისთვის საჭიროა გეგმის დადება, იდეის მოფიქრება. საზოგადოებრივი მოძრაობის გზით და საზოგადოებრივი ზეწოლის გზით დღეს ეს არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანა დავაბრუნოთ ევროპული განვითარების გზაზე, რომლიდანაც გადაიყვანა ის ქართულმა უცნობმა. Mihail Saakashvili მხარდამჭერებს მოუწოდებს, რომ არ შემოიფარგლონ მხოლოდ ერთი აქციით პატიმარი მუდმივ აქციებს ითხოვს და ტექნიკური მთავრობის შექმნის ინიციატივით გამოდის Mihail Saakashvilis განცხადება სოციალურ ქსელში გამოქვეყნდა. Tehnicul თავრობის შექმნის არავითარი საჭიროება ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს. Ამგვარი ტიპის მოწოდებას აქვს მხოლოდ ერთადერთი მიზანი, რომ როგორმე გამოიწვიოს დესტაბილიზაცია ქვეყანაში. Ამ ქვეყანაში დესტაბილიზაცია უკვე მეათე წელია ვერ ხდება და ალბათ იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ ევროპულ გზაზე წარმატებული სიარული გააგრძელოს, სხვა გააგრძელოს, აუცილებელია, რომ ოპოზიცია დასერიოზულდეს. Катарის ეკონომიკური ფორუმის პანელური დისკუსია პრემიერ-მინისტრმა გახსნა ირაკლი ღარიბაშვილმა რუსულ აგრესიასა და საქართველოს ოკუპაციაზე ისაუბრა ასევე უკრაინაში მიმდინარე ომსა და სანქციებზე. Კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ საქართველო უკრაინის პოლიტიკურად ყველა საერთაშორისო დონეზე მხარს უჭერს ფორუმზე. მთავრობის მეთაურმა ევროკომისიის შეფასებაზე დასმულ კითხვასაც უპასუხა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით გადაწყვეტილება უსამართლოა, თუმცა ისიც აღნიშნა, რომ ამ გადაწყვეტილების მიზეზები გასაგებია. Ჩემთვის ძალიან კარგი შესაძლებლობაა, რომ ვისაუბრო იმ გამოწვევებზე, რომელიც განსხვავებულ სამყაროში გვამყოფებს. Ჩვენ ვხედავთ, როგორ ხდება საერთაშორისო წესრიგის გადაწყობა. Უკრაინამდე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იყო საქართველო. 2008 წელს რუსეთი შემოიჭრა საქართველოში და რუსეთმა მოახდინა ჩვენი ტერიტორიების 20% ოკუპაცია. დღემდე ოკუპირებულია 20%. რუსეთის ჯარები ჩვენს ტერიტორიაზე იმყოფება. Შესაბამისად, მათთან ერთად ვთანაც ხოვრობთ. Ეს არის რეალობა, ეს არის მიმდინარე ოკუპაცია. Მინდა ყველას გავახსენო, რომ იმ დროს 2008 წელს არავის, მსოფლიოში არავის საკმარისი ყურადღება არ გამოუხარავს. Სიმართლე რომ ვთქვათ, სუვერენული სახელმწიფო დამოუკიდებელი საქართველო იყო რუსეთის აგრესიის წინაშე და არანაირი სწორი, ადეკვატური რეაქცია არ ჰქონია მსოფლიოს. Არც სანქციები დაუწესდა რუსეთს. ამიტომ 2014 წელს მსოფლიოს გაუკვირდა, როდესაც ყირიმის აგრესია მოხდა. Ახლა 2024 წელს დავინახეთ სრულმასშტაბიანი შემოსევა უკრაინაში რუსეთის მხრიდან. Ახლა რომ ვუპასუხოთ თქვენს კითხვას, სად არის საქართველო ამ სიტუაციაში, თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ იმის გათვალისწინებით, რომ საქართველო არის ოკუპირებული და ჩვენ რუსეთის ჯარებთან ერთად ვცხოვრობთ საქართველოს ტერიტორიაზე. გახსნილად რომ ვთქვათ, ვართ მოწყვლადი ამ სიტუაციაში. ცხადია, გვაღელვებს ჩვენი უსაფრთხოება, ჩვენი ხალხის. პოლიტიკურად, რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ უკრაინას ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე. რა თქმა უნდა, საერთაშორისო ფინანსური გლობალური სისტემების წევრი ვართ და ერთ-ერთი ნათელი მაგალითია, რომ რეაქცია იყო ადეკვატური. ჩვენ მკაფიოდ და საჯაროდ ვთქვით, რომ ინდივიდუალურად კომპანიებს არ ექნებათ სანქციებზე გვერდის სავლის საშუალება. Ერთ-ერთი მათგანი იყო VTB ბანკი. ერობდულმა ბანკმა მთავრობასთან თანამშრომლობით ერთ კვირაში მართეთ ეს საკითხი, მაგრამ ჩვენ ერობდულ ეკონომიკურ სანქციებს ვერ დავუწესებთ რუსებს ძალიან ბუნებრივი მიზეზის გამო. Იმიტომ რომ ჩვენი ერობდული ინტერესები გაგვაჩნია, უსაფრთხოების გამოწვევები, ეკონომიკური გამოწვევები. საქართველო არ არის ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც ერობდული ეკონომიკური სანქციები ვერ დააწესა. ევროკავშირის წევრი 27 ქვეყნის საბოლოო გადაწყვეტილება ცნობილი 24 ივნის გახდება. მართულ გუნდში ელოდებიან, რომ გადაწყვეტილება ევროკომისიის რეკომენდაციის შესაბამისი იქნება. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ევროკომისიის მიერ გაცემულ რეკომენდაციებზე მუშაობა სწორედ საბოლოო გადაწყვეტილების შემდეგ დაიწყება. ევარის დრო ევროკავშირის წევრი ქვეყნები სხვაგვარადაც შეიძლება აფასებდნენ იმ უსაფრთხოების გამოწვევებს, რომელიც არის რეგიონში, ამიტომ მნიშვნელოვანია დაველოდოთ მათ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. წინაპირობების დიდი ნაწილი არის უკვე ასახული საქართველოს ევროკავშირის ასოცირების დღის წესრიგში. საქართველო თავისი რეფორმებით და თავისი წარმატებული პროექტებით, რა თქმა უნდა, არის წარჩინებული და გამორჩეული. რა თქმა უნდა, არსებობს ის გეოპოლიტიკური და პოლიტიკური კონტექსტი, რომელიც ზეგავლენას ახდენს ევროკავშირის გადაწყვეტილებებზე, მაგრამ ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საბოლოო ჯამში გვექნება სამართლიანი გადაწყვეტილება და საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს. გამართული აქცია შეაფასეს მართულ გუნდში. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ აქციების გამოყენება პოლიტიკური სპეკულაციის მიზნით დღის წესრიგშია და ნაცმოძრაობის მთავარი გეგმა არ შეცვლილა, ამოცანა კი ვითარების დესტაბილიზაცია. გუშინდელი აქცია რასაკვირველია არ მოიცავდა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვისაც სურთავობის ჩამოგდება. იქ იყვნენ ადამიანები, ვინც მართლაც გულწრფელად
მიუტის და მინისტრაფის კიდგენობისკენაც მინისტრაფით ყველანი ჩვენ ქართველი ხალხი და ჩვენი სახელმწიფო ეს გახლავთ ევროპულ ოჯახში სრულფასოვანი წევრობა და სრულფასოვანი ასე ვთქვათ გაერთიანება. ამ ადამიანებიდან არაერთი მე ვიცი, ასევე თქვენ და ვიცით, რომ იყო გარკვეული იმედგაცრუება, იმიტომ რომ ისინი გარნისულენ იმისთვის, რომ მოესმინათ გადატრიალების შესახებ გეგმები და ისინი არ იყვნენ მოცული მიზნით, რომ აქციაზე მისულიყვნენ რევოლუციის მოთხოვნით. გუშინდელი სახალხო შეკრება, ასე ვთქვათ, იყო იმის კიდევ ერთი მკაფიო გამოხატულება, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას არჩეულია ეს გზა, ევროპის გზა, და ამ გზიდან არ გადაუხოს. რაც შეეხება პოლიტიკურ შემადგენლობას, იყო ალბათ რაღაც ნაწილი აქ, პოლიტიკური ნაწილი, რომელიც უმცირესი იყო, დომინანტი იყო საზოგადოების გულწრფელი სურვილი, რომ გამოეხატა კიდევ ერთხელ და დაესტურებინა თავისი ევროპული არჩევა. საქართველოს მოსახლეობის 80% არის ევროპასთან ინტეგრაციის მომხრე და რა თქმა უნდა, იქ იყვნენ გასულები ადამიანები, ვინც სხვადასხვა პარტიის ამორჩეულია, მათ შორის პირველად ჩემი მეგობრებიც, რომელიც ქართულებს ამორჩეულები არიან, იმ გზავნილის გასაგზავნოთ, რომ საქართველო არის და იმსახურებს ევროპის სრულფასოვან წევრობას ევროკავშირის. მეორე, რაც შეეხება აქციის ორგანიზატორებს, რა თქმა უნდა, ორგანიზატორები იყვნენ ნაციონალურ მოძრაობასთან აფილირებული ადამიანები, თუმცა აქცია იყო წარმოდგენილი და პოზიციონირებული როგორც აპოლიტიკური და ისინიც და ყველა მიხვდა, რომ ბევრი პოლიტიკოსის იქ მისვლა მხოლოდ დისკრედიტაციას ახდენს ნებისმიერი ღონისძიების და აქციის. მოქალაქეების 80%-ზე მეც აქვს ძალიან მყარი არჩევანი გაკეთებული, რომ სურს იცხოვროს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოში. დღეს ამ არჩევანს ხელს უშლის ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ პოლარიზაცია ქვეყანაში საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის კი არ არსებობს, ამ პოლიტიკურ პარტიებს შორის კი არ არსებობს. პოლარიზაცია არსებობს იმ მცირერიცხოვან ჯგუფს და საქართველოს მოქალაქეებს შორის, რომლებიც დღეს ცდილობენ, რომ საკუთარი ნება მოახვიონ თავს საქართველოს მოქალაქეებს. ეროვნული თანხმობის მთავრობა უნდა ჩამოყალიბდეს და ეს არის დეპოლარიზაციის გზა და არა ის, როგორც ქართული ოცნება წარმოადგენს, რომ პოლარიზაცია ყველაფერი ის, რაც ჩვენ არ გვაცხობს, ასე ვთქვათ. ხო და როგორც თვითონ აცხობთ, ისე იყოს დეპოლარიზაცია, ეგრე ვერ იქნება, დამთავრდა. ძალიან სწორი, პირდაპირი, იმიტომ რომ უკვე მთელმა მსოფლიომ დაინახა სადგას ქართველი ხალხი და სადგას ოლიგარქული მართველობა საქართველოში. არიან კონკრეტული ადამიანები, ისინიც არიან პირდაპირ აფილირებული ნაცმოძრაობასთან და ისინიც არიან პოლარიზაციის ხელშემწყობი ადამიანები საქართველოში, რაც არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ მათ აქვთ ევროპული მანდია მოსმული, თუმცა სინამდვილეში არიან მარტივი დანამატი იმ პარტიისა, რომელსაც ჰქვია ნაცმოძრაობა და ისინიც ხელს უწყობენ პოლარიზაციას ჩვენს ქვეყანაში. Ну ეს ყველამ ვიცით. როცა აქციის ორგანიზატორება ჩვენ არ ამონაწილეებად, რა თქმა უნდა, ეგანაც ეს გავმიჩნევთ აბსოლუტურად. მოიხსენიებთ ნაცმოძრაობას და მის ახალგაზრდას, ეს დაადასტურა მათი ევროპელი ხუთი გამორჩეული და ესეთი გამოკვეთილად რადიკალური ლობისტის ჩართვამ და მათმა მოწოდებებმა ჩარევა მიგვარულმა ქვეყნის საქმიანობაში, რომ მთავრობის გადაყენებისკენაც პრაქტიკულად პირდაპირ მოწოდებები ისმოდა, ეს მხოლოდ ამაზნებელია დეპოლარიზაციისათვის, ქვეყნის ევროპული მომავლისათვის და ეს არის იმ გეგმის შემსრულებლების გამოსვლა და არა ქვეყნის ხარდამჭერების, რომელ გეგმაზე ჩვენ მთელი წინათვის განმავლობაში ვსაუბრობთ. მე ძალიან დიდი ეჭვი შემეპარება ყველა იმ ადამიანის გულწრფელობაზე, ვინც საქართველოს მეგობრობას ედევს თავს, თუ კი ის რამენაირად ხელს შეუწყობს ამ ქვეყანაში პოლარიზაციას, კიდევ უფრო გაღრმავებას პოლარიზაციისას, რაც თავისთავად მიგვიყვანს იქამდე, რომ შეუძლებელი იქნება იმ რეკომენდაციების შესრულება, რაც გასცა ევროკომისიამ ჩვენი ევროპული პერსპექტივისთვის. ის განცხადებები, რაც კეთდება და მოწოდებულია საქართველოს ხელისუფლების არაკანონიერი გზებით შეცვლისკენ, ნამდვილად ვერ ჩაითვლება იმის ხელშეწყობად, რაც
ასე ვთქვათ, გვირჩია ევროკომისიამ, რომ მოახდინოთ პოლიტიკური სივრცის დაცნარება და დეპოლარიზება. ეს რაც გუშინ ნახე იყო ქართველი ხალხის პროევროპული არჩევანის ძალიან დიდი, ღირსეული და მშვიდობიანი მანიფესტაცია. კანონიერი და მშვიდობიანი ფორმის შენარჩუნება ყოველთვის არსებითი მნიშვნელობისაა. გუშინ მოვისმინე მრავალი რიგითი ქართველი სიტყვა, რომელთაც სურთ, რომ საქართველომ გამოიყენოს მომენტი და შესაძლებლობები, რომელიც ევროკავშირის მხრიდან მიეცათ. ასევე იმის სურვილი, რომ საქართველომ თავის ევროპულ დღის წესრიგში რეალურად წინ გადადგას ნაბიჯები. გავიხსენებ იმას, რაც კომისიამ თქვა გასულ პარასკევს. ეს არის ევროპული პერსპექტივის მიცემა უკრაინის, მოლდოვისა და საქართველოსთვის. ეს არის მგაფიო თანხმობა ევროკომისიისგან, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი გახდეს ევროკავშირის მომავალი წევრი. ბატონმა შარლ მიშელმა ასევე გააკეთა კომენტარი, რომ ახლა დროა ვაღიაროთ უკრაინის, საქართველოს და მოლდოვის მომავალი ევროკავშირში. ეს ძალიან ძლიერი გზავნილებია. სხვა მხრივ კი გზავნილი მკაფიოა. საქართველოს ევროპული ბედი საქართველოს ხელშია. გუშინდელი დემონსტრაცია იყო მშვიდობიანი და კანონიერი. ეს აქცია ძალიან საინტერესო იყო, რადგან წარმოაჩინა დიდი მობილიზება და გამბედაობა. ჩემი აზრით, იმის გათვალისწინებით, რაც საქართველოს შესთავაზეს, არსებობს იმედისა და ოპტიმიზმის საფუძვლები. მოხდა საქართველოს ევროპული პერსპექტივის აღიარება, ეს კი ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. არსებობს რეფორმების მკაფიო რუკა, თუ როგორ უნდა მოხდეს წინსვლა. ფიქრობ, ეს დადებითი შედეგია. ევროკავშირს თავისი მოლოდინი აქვს და სურს დაინახოს მობილიზება, მიზანმიმართულობა, რაც გუშინ დავინახეთ.